სოფელ ტაძრისში ათონელობა აღნიშნეს. წმინდანის ხსენების დღე სოფელში უკვე სახალხო დღესასწაულად იქცა. Ძალიან მომწონს, აღფრთოვანებული ვარ, ჯერ როგორ ბუნებაში არის, მერე ამდენი კარგი აქტივობა. მე ვნახე ჭიდაობა, მე მგონი დოღიც იყო და სხვა აი მღერიან და ცეკვავენ და რა ვიცი. ყველაფერი მკლავ ჭიდი იმართება, ჭიდაობა იმართება. ყოველწრიულად ძალიან კარგი არის. ახალგაზრდები არის, გართობა არის. ერთი დღე ხომ მაინც უნდა გამოხვიდე სოფელში და რაღაცა იყოს, ძალიან კარგია ყველაფერი. სპორტსმენები ერთმანეთს ჭიდაობას და მკლავ ჭიდში შეეჯიბრნენ. დღესასწაულზე გამოფენილი იყო ადგილობრივი მხატვრების ნამუშევრები. ათონელობა კონცერტით დასრულდა, სადაც მონაწილეობა მიიღეს ადგილობრივმა შემსრულებლებმა. პირველ რიგში ვლოცავ ჩვენი სოფლის მიდრებს, დღევანდელ დღეს ეწეოდეს დღევანდელ დღის მადლი. ბორჯომის მუნიციპალიტეტი ყოველ წელს 10 ივლისს მართავს ღონისძიებას სოფელ ტაძრისში. ჩვენ დღეს ჰქონდა ღონისძიება დაგეგმილი, რომელიც ეხლაც მიმდინარეობს. ეს იყო კლავჭიდი, დოღი, ჭიდაობა, ფოლკლორული ანსამბლები გამოვიდნენ. 2018 წელს დავაარსეთ სახალხო დღესასწაული მთაწმინდელ ათონელობა. იმდენად დაიტაცა ხალხმა ეს ყოველივე, იმდენად მოწონთ, მთელი მეექვსე წელია უკვე და წელს დაემატა ის, რომ 300 ლარიან ვაუჩერებს აძლევს მუნიციპალიტეტი. ეს ყველაფერი ცხადია, ტარდება მუნიციპალიტეტის თანადგომით და მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობით. გიორგი მთაწმინდელის ათონელის სასულიერო ცხოვრება ტაძრის უკავშირდება. მან პირველი ნაბიჯები ტაძრის დედათა მონასტერში გადადგა, სადაც ის 3 წელი ცხოვრობდა.